Ატრაში სოფელ ჯოჭოში კალმახების რესტორანი ტურისტებისთვის საყვარელი ადგილი იყო, თუმცა ამბოლო დროს სტუმრები შემოაკლდა. მეპატრონე ვიზიტორების სიმცირებას ახლომდებარე ტყის გახმობას უკავშირებს. უნიკალური ჯიშის კოლხური ბზა წითელ წიგშია შეტანილი, თუმცა უცნაური დაავადების წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდს მეცნიერებმა ჯერ ვერ მიაგნეს. Unikaluri kolkhuri bza ganadgurebis pirasa Aჭარაში bzis tqebs fotoli gasvuda da khmoba daitsqo adgilobrevobis tkmit kheebis sul ramdeni metveshi dazianda bzis daavadeba mqlevarebma sharshem tiralos eronul parkshi tsagmoachines tumtsa tsels daavadebuli maradmtsvane tqis phartobi gatsilebit gaizarda kolkhuri bza sakartvelos tsitel tsignshia shetanili es kheebi aris aselze meti khoda erti tsvimi sheregat ai ase mgomorebshi sheiqvana es kheebi დაწყდა და მოკლედ რაღაცა ზიანი მიაყენა და გააფუჭა ხეები. და იმის შემდგომ აი ასეთი შედეგია. როგორც აჭარის გარემოს დაცვის სამართველოში აცხადებენ, დაცულ ტერიტორიებზე ბზის ნარგავების 90%-ს განადგურების საფრთხე ემუქრება. თუმცა ტყეების მდგომარეობის შესახებ ოფიციალური კომენტარისთვის საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტროში გადაგვამი სამართეს. მეცხრე არხის სარსკის სამინისტროს პრესსამსახურმა არ უპასუხა. Unikaluri kolkhuri bzis asrlvani kheebi ganadgurebis pirasa. Utsnoba daavadeba bzis tqheebi ramdenime dgheshi gaakhmo. Daavadeba mosakhleobazets ikonia gavlina radgan sofelma turistuli mizidveloba dakarga. Temurzoidze saojaxo tipis biznesi aks ambobs rom kalmakhis restoranis stumrebs mdinaris pirats bzis lamazi khedebi khvteboda. Akhla ki asrlvan kheebs fotlebi dasrvda da khmoba daitsqo. Rats khalkhi mevida da meuret movida eg samsveneveli. უკვე ნახა რომ ბზები აღარა ასე რომ ბზები გახმა. კოლხური ბზა ადგილობრივი ენდემური მცენარეა. მონეთესავე სახეობების დაავადება პირველად 2000 წელს ახალ ზელანდიაში შენიშნეს. სოკო, რომელსაც ბზის დამწრობას უწოდებენ, მოგვიანებით დიდ ბრიტანეთში, საფრანგეთში, გერმანიასა და იტალიაში გავრცელდა.